აბა მან რას მიწყობს, მოდის და მიღებს აქ რას მიღებს? ეგ ყველას უღებს ძმაო, ყველას. კიდე ჩავიხადო დაგანახო ერთ რამას რა. ნაგლოსი. განები, განები, განები. ახო არ. რა არიან? მერე რო ქალები და ბავშვები არიან. შენ იცი რას გეტყვი? შენ არ გინდა არ ჩამოგ კარგი, რა მოგვიწევ? რა სად იწევ ბიჭო? სად იწევ მოდი აქ შენ. შენ მოგიწევ შენ რაღაც ნუ არ გეშლები მოთესლებულო ჩემი ახო არ. წადით რა, ეს ხოჭოია შემთხვევაში. მოდი აქ ბიჭო. დაღინეხვი წადით ეხლა აქედან. წადით აქედან მეთქი ბიჭო. აი ეს აქ ამ გადაღება მე ეს. რა რაღაცა გადაღება რა ვერ გავიგე, გადაღება რა მაკვირდება მე. კარგად ამაკვირდეს და კარგად აიმახსოვრეს. მე ის უთხარი რომ ქალები არიან და მოიგინებენ მეთქი რა. მაგან არც ქალი არ იცის და არც კაცი, წადით აქ. გვიანად ისა მოდე. ბავშვები არიან. აი ეხლა დერას გუბიში მეთქი ისურე. ეცალოთ იქ ეს ერთი ეხლა დამიჯერე კაცო, გაჩერე. ადმინისტრაციაში შენ გინდა ხარ რომ წადი მოშვედი ბიჭო. წადი რა, გაწუხე. გინდა ხარ შენ რა გაწუხე შენ? მოდი ეხლა მოშვედი. თქვენ სოფელში დეგენერატები ეს. შეიძლება ესეთი რამე, ხალხი აღარ დარევა და დარევა. რა გარი? კამერაში აი პირდაპირ დამაფიქსირეთ, მე დამაფიქსირეთ კამერაში, არაფრის არ მეშინია, ფილაური ვარ ბესიკი. ესენიც დააფიქსირეთ ჩემთან, ესენიც საქართველოს შვილები არიან. ნუ რაფრის ნუ გეშინიათ ნუ რა. რაც ვიცი, ესეთაც ბესიკი. ბატონო, კი აი ესე გადავგობა 10 წუთი აი ზემო მარტო თქვენი არ ვიცი თქვენი მეც რა გაგიმართოთ, არ ვიცით ვინა ხარ, ხო? არ გვაინტერესებს. თქვენ იყავით კარგად, ხო? ბიჭო, მე გეტყვით ვინც გეტყვით ვინც ვარ კაცო. ჩვეულებრივი ხალხი ვართ, მოვედით უსმენთ ხალხს, ხო? რა კიდა ვინ ეს თუ ხო კაი საქმეთი ხარ, ეს დაფიქსირება რა პრობლემაა? ის მო დამაფიქსირე ერთხელ ორჯერ სამჯერ, მაგრამ 24 საათი მე ჩარტოს კამერა 24 საათი მე ვარ ხალხი. მე გიხდით ბოდით ბიჭებო, მე გიხდით. ვისაც უნდა მე გიხდით ბოდით ბიჭებო, ისა არაფერი ის არ იქნება, არავინ არ უნდა ჩავაგდოთ უხერხულ მდგომარეობაში. ბოდიშს გიხდით მე. კაი, გავაგზავნებთ მე. ხო არა, წავიდეს და იქ რა დაწყდარით, დაწყდარით, კაცო, ნუ ფიქსირი, ნუ. სადელი ლუგო არ არის ხალხო, მაგარი არ არის საჭირო ისა. მაგე ცუდად გახდა ქალი. როგორ არ არის სანერვიულო? მესმის, მაგრამ მთელი კვირა ესეთ სიტუაციაში ვარ, ჩვენ თუ ავყვებით მაგას, უფრო ვინერვიულებთ. ეს მინდა გკითხოთ თქვენ აზრი, ვინ მიგაჩნიათ ამ სოფელში პატიოსანი პრინციპული ადამიანი, ვისაც შეიძლება ჩვენ ვანდოთ, როგორც დღეს, ასევე საომალოდ აი ამ სოფლის თუნდაც ბედი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეგეთი იდეა, რომ აღვადგინოთ თვითმმართველობები და სოფელმა თვითონ აირჩიოს თავისი გამგებელი. გინდა იყოს, როგორი კარგიც გინდა იყოს, სულ ლოთობა არის აქა. ლოთო, რა რა ყოფილვარ, სწორედ. მერნაულაში კი სულ სიფხიზლეა. თუ გინდა, ერთ წუთად მომისმინე, თუ გინდა გადმოდი და დაილაპარაკე. გესმის? მე რო გელაპარაკები, ეს ლამაზად, იმიტომ გელაპარაკე, რომ პატივს აქცევ შენ, გესმის? თუ გინდა გადმოდი დაილაპარაკე, გიშლის მე. არა. მობრძან. რა გინდა? არა. მობრძან ილაპარაკებეთ თუ გინდა. მაგას რო შეეხები ძმა. ბატონო? არ ვეხები კაცო, ვეუბნები თუ გინდა მოდი ილაპარაკე მეთქი. არა..